გამარჯობათ, მე ვარ ექიმი რეპროდუქტოლოგი და დღეს ერთად ვისაუბრებთ იმ მითებზე, რაც გავრცელებულია საზოგადოებაში ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებებთან დაკავშირებით. Როგორ უცნაურადაც არ უნდა მოგვეჩვენოს, კომპეტენტური ინფორმაციასთან მაღალი ხელმისაწვდომობის მიუხედავად, ქალების გარკვეულ ნაწილს არ აქვს სწორი ინფორმაცია ჩასახვის საწინააღმდეგო მეთოდებზე. ძირითადად ეს ეხება კონტრაცეპტივებს, ორალურ ჰორმონალურ აბებს. გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ორალური ჰორმონალური კონტრაცეპტივების გამოყენების პოპულარიზაცია საქართველოში ხელს უშლიან მითები, რომელიც საზოგადოებაშია გავრცელებული. ჩვენ დღეს შევეცდებით გავანეიტრალოთ ეს მითები. ჰორმონალური აბები იწვევენ წონაში მომატებას, აკნეს, ანუ გამონაყარის სახელზე და ჭარბთმიანობას. პირველი თაობის ორალური კონტრაცეპტივები ნამდვილად შეიცავდნენ მაღალი დოზით ქალის სასქესო ჰორმონებს, კერძოდ ესტროგენებს, რაც იწვევდა ორგანიზმში სითხის დაგროვებას და შესაბამისად წონაში მომატებას, მაგრამ პროგრესი წინ მიდის, თანამედროვე ფარმაინდუსტრია ქალებს სთავაზობს, სპეციალურად ქალებზე მორგებულ კონტრაცეპტივებს, რომელსაც აქვთ არა მხოლოდ არასასურველი ორსულობისაგან თავის დაცვის თვისება, არამედ მათ მინიჭებული აქვს თერაპიული თვისებაც იცავს ქალს ისეთი სირთულეებისგან, როგორიც არის აკნე, ანუ სახეზე გამონაყარი, ჭარბთმიანობა. ორალური კონტრაცეპტივები მავნებელია ახალგაზრდა ორგანიზმისთვის, იწვევენ სხვადასხვა გინეკოლოგიურ გართულებებს. ყოველი მეათე აბორტი კეთდება 15-19 წლის გოგონებში. ეს სამწუხარო სტატისტიკა წლობით არ იცვლება, იმიტომ რომ არსებობს საზოგადოებაში მითი, თითქოს ორალური კონტრაცეპტივები მოზარდებისთვის მავნებელია. მსოფლიო ჯანდაცვის ექსპერტები გვამცნობებენ, რომ ახალგაზრდა ორგანიზმისთვის აბორტის მეთოდი მავნებელია, მით უმეტეს თუ ეს არის პირველი აბორტი და ევროპულ ქვეყნებში ორალური კონტრაცეპტივები ინიშნება უკვე პირველი მენსტრუაციის, ანუ მენარხეს დაწყებიდან მენოპაუზამდე, ანუ მენსტრუაციის დასრულებამდე. გადაუდებელი კონტრაცეფციის აბები მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც გაიცემა ურეცეპტორს, რომ გამარტივდეს მოზარდებში თავის დაცვა. კონტრაცეპტივების გამოყენება ზრდის ჰორმონდამოკიდებული დაავადებების რიცხვს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ექსპერტები ამტკიცებენ, რომ კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივების რეგულარულად გამოყენება ამცირებს საკვერცხეების, ენდომეტრიუმის და სწორი ნაწლავის კიბოს რიცხვს. იმ შემთხვევაში, თუ 10-15 წელი რეგულარულად გამოიყენებთ ჩასახვის საწინააღმდეგო ორალურ კონტრაცეპტივებს, 50%-ით შემცირდება ავთვისებიან დაავადებათა რიცხვი. გვერდითი მოვლენების თავიდან ასაცილებლად საჭიროა შესვენება კონტრაცეპტიული აბების მიღებებს შორის. თანამედროვე მედიცინის პოზიციით ჩასახვის საწინააღმდეგო აბების მიღება მიზანშეწონილია იმ პერიოდის განმავლობაშიც, რა პერიოდშიც ქალს წყვილს სჭირდება თავის დაცვა არასასურველი ორსულობისაგან. კომბინირებული ორალური კონტრაცეპტივების მიღების დაწყებიდან პირველი 3 თვის განმავლობაში ქალის ორგანიზმი ეჩვევა ახალ ჰორმონალურ სტატუსს. იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ შევისვენებთ ქალის ორგანიზმს, თავიდან მოუწევს ადაპტაციის გავლა, რაც ამცირებს კონტრაცეფციის ეფექტს. ორალური კონტრაცეფცია იწვევს უშვილობას. ბრიტანეთში ჩატარებულმა დიდმა კვლევამ აჩვენა, რომ ქალების 74%-ს, რომლებიც რეგულარულად იღებდნენ ორალურ კონტრაცეპტივებს, კონტრაცეპტივების შეწყვეტიდან 6 თვის განმავლობაში აღუდგა შვილოსნობის უნარი. ორალური კონტრაცეპტივები 90%-ით ამცირებს საშვილოსნოს გარე ორსულობის რიცხვს. ასევე ამცირებს მცირემენჯის ღრუს ორგანოების ანთებით ცვლილებებს და შესაბამისად წარმოადგენს უშვილობის პრევენციას. კოკები იწვევენ ორგანიზმში სხვადასხვა დაავადებების სტიმულაციას. 47 გოგონაზე, რომლებიც რეგულარულად იღებდნენ კოკებს, 12-თვიანმა დაკვირვებამ აჩვენა, რომ მათ არ შეცვლიათ არტერიული წნევა, არ შეცვლიათ შაქრის მაჩვენებელი სისხლში. პირიქით, კონტრაცეპტივების მიღებით ძლიერდება ძვლების მასა და წარმოადგენს ოსტეოპოროზის პროფილაქტიკას. არსებობს მონაცემები რევმატოიდული ართრიტის, ანუ სახსრების დაავადების 78%-მდე შემცირებაზე.
კონდომის გამოყენება აქვეითებს სექსუალურ შეგრძნებებს და ორი კონდომის გამოყენება ორმაგ გადგვიცავს სქესობრივი გზით გადამდები დაავადებებისა და აინუ ინფექცია შიდსისგან. თანამედროვე კონდომი მზადდება ისეთი ნივთიერებებისგან, რომლებიც მინიმალურად ამცირებს შეგრძნებებს და 98% იცავს მისი სწორად გამოყენების შემთხვევაში სქესობრივი გზით გადამდები დაავადებებისგან შესაბამისად გამოიყენება ორი კონდომი ერთად. კონდომი იწვევს ალერგიულ რეაქციას და მიუღებელია ორგანიზმისთვის. მინდა გაცნობოთ, რომ ეს მითი განეიტრალდა, ვინაიდან ალერგიის შემთხვევაში ლატექსი შეგიძლიათ გამოიყენოთ პოლიურეთანის ან პოლიიზოპრენის ნივთიერებით დამზადებული კონდომები. არაფერი არ წარმოადგენს მიზეზს იმისათვის, რომ ვარი ვთქვათ კონდომის გამოყენებაზე. ერთადერთი სცენარი, რომლის დროსაც შეგვიძლია არ გამოვიყენოთ კონდომი, აბსოლუტურად დარწმუნებული უნდა იყოთ თქვენს პარტნიორში და საკუთარ თავში, ან სქესობრივი კონტაქტის დამყარებამდე უნდა გაიაროთ ტესტირება აივ ინფექციაშიცა და სქესობრივი გზით გადამდებ დაავადებებზე. პირველი სქესობრივი კონტაქტისას არ არის აუცილებელი ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალების გამოყენება. პირველი მენსტრუაციის დაწყებიდან გოგონა მზად არის დედობისთვის, ეს ნიშნავს, რომ შესაძლებელია დაორსულდეს სქესობრივი კონტაქტის დროს. პირველი სქესობრივი კონტაქტის დროს ყველაზე მისაღები მეთოდი ბარიერული მეთოდია, კერძოდ კონდომი, რომელიც დაგიცავთ არასასურველი ორსულობისგან და სქესობრივი გზით გადამდები დაავადებისაგან იმ შემთხვევაში თუ დარწმუნებული არ ხართ თქვენი პარტნიორის ჯანმრთელობაში. ორალური კონტრაცეპტივები არ გვიცავს 100%-ით. ეს მითი განეიტრალდა ჯანდაცვის მსოფლიო ექსპერტების კვლევებმა აჩვენა, რომ ორალური კონტრაცეპტივების დაცვის ეფექტურობა შეადგენს 99.7% იმ შემთხვევაში, თუ სწორად გამოიყენებთ მათ. სამწუხაროდ, ქალების 71%-ს ავიწყდებათ ორალური კონტრაცეპტივების მიღება, რაც ხელს უშლის მისი ეფექტიანობის გაზრდას. თუ სწორად გამოიყენებთ ორალურ ტაბლეტებს, ეფექტურობა გარანტირებულია. კონდომი გვიცავს ყველა ინტიმური დაავადებებისგან. ეს მითია, რადგანაც კონდომი არ ფარავს სრულად გარეთა სასქესო ორგანოებს, შესაბამისად ვერ დაგვიცავს გენიტალური ჰერპესისგან, ბოქვენის სტილისგან, მუნისგან და სხვა კანის დაავადებებისგან. კრიტიკულ დღეებში შეუძლებელია დაორსულება. ეს მითია, სამწუხაროდ ბევრი ახალგაზრდა გოგონას ჯერა ამ მითის და ისინი იკეთებენ აბორტებს. საქმე იმაშია, რომ სპერმატოზოიდებს განაყოფიერების უნარი აქვთ 72 საათის განმავლობაში. ისინი არ ჩერდებიან, წინ მიიწევენ და მას შემდეგ, რაც მენსტრუალური ციკლი ალაგდება, კიდევ აქვთ შანსი განაყოფიერების შანსი მცირეა, მაგრამ რეალურად შესაძლებელია. საშუს გამორიცხვა სხვადასხვა საშუალებებით თავიდან აგაცილებთ დაუგეგმა ორსულობას. თავისთავად ვითია, საშუს გამორიცხვა შეიძლება გამოიწვიოს სპერმატოზოიდების გადაადგილება და დაორსულობის შანსიც შესაძლებელია გაიზარდოს. თუ არ განიცადე ორგაზმი, არ დაორსულდები. თავისთავად მითია, იმისათვის რომ მოხდეს განაყოფიერება, არ არის აუცილებელი წყვილმა განიცადოს ორგაზმი. საშუალოსნოში და საშუალება სპირალის გამოყენება არ შეუძლიათ ახალგაზრდა გოგონებს და არანამშრომიარე ქალებს. იმ შემთხვევაში, თუ ახალგაზრდა გოგონას არ აქვს სქესობრივი გზით გადამდები დაავადებების მაღალი რისკი, ენდობა პარტნიორს და საკუთარ თავს, მას შეუძლია გამოიყენოს საშუალოსნოში და საშუალება სპირალი და თავიდან აიცილოს არასასურველი ორსულობა. მიაქციეთ ყურადღება, კონტრაცეპტივები უნდა შეირჩეს თქვენთვის ინდივიდუალურად მხოლოდ ექიმის მიერ. ამისათვის მნიშვნელოვანია გაიაროთ რამდენიმე პროცედურა. ეს შეიძლება შემოიფარგლოს მხოლოდ ოჯახური ანამნეზის შეგროვებით და სისხლის ბიოქიმიური გამოკვლევით. კონტრაცეპტივები წარმოადგენენ ჩასახვის საწინააღმდეგო ეფექტურ საშუალებას დაგიცავთ არასასურველი ორსულობისგან და რა თქმა უნდა შეამცირებს აბორტის მაჩვენებელს ქალებში. კონტრაცეპტივები დადებით
მაგალითად მოქმედებენ ადამიანის ორგანიზმზე, წარმოადგენს საშუალებას თქვენთვის სასურველ დროს დაგეგმოთ და იყოლიოთ შვილი, მიიღოთ განათლება, ეკონომიურად გაძლიერდეთ, დაგეგმოთ ოჯახის ბიუჯეტი, შეძლოთ განვითარება და კარიერაში ზრდა, დამყაროთ ჰარმონიული ურთიერთობა თქვენს პარტნიორთან და შეინარჩუნოთ ჯანმრთელობა.